დღევანდელ ჩვენს გადაცემაში მოგიყვებით საჰაერო კლუბების შესახებ და მოგიყვებით იმის შესახებ, თუ რა საინტერესო პროექტები ხორციელდება ამ სფეროში ავიაციის. Am temaze că țin trei scăzute mai mult umbrul Saharo Clubi aviatori din puținele bine, dar mai târziu tot pevsa interesa detalii și să așteptăm uite copt. Mă găsesc mai bine, bătăne bătăli în Didi Madlova, tu cine ești umbrul bistuies? Didi Madlova, Georgi, mă găsesc mai bine, mă cobor. Didi Madlova, că de vreți călătorii care așa acti ura tânăr și omul tîng scăzute mai târziu, să dați hot aviatii azi sau prob. Țin bolos, țin scăzute mai și au xudit oritlist cin. Modit, țin stele mai ura pas. Că de vreți căl ავუხსნათ თქვენი იდეის, ბიზნეს იდეის შესახებ და დაიწყოთ საუბარი პირველ რიგში თქვენს ერთ-ერთ მთავარ წამოწყებაზე, როგორც არის საჰაერო კლუბი ავიატორი. ჩვენი აქტივობა დაახლოებით 10 წლის წინ დაიწყო, ესე პრო აქტიურად ჩავერთეთ საერთო დანიშნულების ავიაციაში. მეც და მერაბიმაც ერთმანეთი სრულიად შემთხვევით გავიცანით ერთ-ერთ online platformaze, sadat, mașin forum iar se obda, sadat sa aviația temze sau grebi, o mașină, sis perioadi, iar odisat, se activ uratari, o sa cartuelo și sam temze sau barita, iroeli, rași ce ne interesa bi daim tu, ai oisro, moribez conda, es neba aviații, sad mi da, oribez cu guarda prene. Schadia, ca om din arei, kinaro, mitumete s mașin, es aviația ce sunt din Helmi Sacu Domiari, o mitom rom, sacma od Titan Heptani, o dacau și rebuli, movi picretrom, modi ce ni sacutari, saharo homaldi avatscot. Este o bolă za piroeli idia sa ide nați Davids et, teli da proiecte buli guac, scheme biz guac, namușeuariți guac, am tema zeta. Șemdgom și mereu cu ce mi specific din gaun din regaun din rechitar o metuton Saharo Samartli specialist Ioar, ubralot am să chit hebis regulire basrom și uhede miuhtiro maranairi regulire ba in momenti satui sa arar se bobda. Schadie mașin sa jaro interesețim de natari o gamă ulenili, da, oret am mimartule bit tauiți cât mușa oba, da, aeroclubi și cumnis. Mizanit sore de sigurom, sa cartoloșit snobire ba gwe maglebina sa aviațiu mimartule bit, uprometi ahal gazrda mogozida, da gwe ce nebina sa hanci postui sa sta zoga datum teli ce ni cartul sa zoga doi bistui sa rom, este ma actualuria, sa interesua, și sa zlebeli am teva și gan uitarde, da șeni sa cutare tavi povo carierulat, da, iserogor șeni hobby, da, șemdgom și cu gala că concretul în abigebi, mi s-a tuisrom ragat samartlebli u cearciu și cearciu și cearciu Modraoba. Mas mereți, ale bevri etapi gaiaret am proiectis განხორციელების პროცესში, ჩვენ როგორც აღვნიშნე ორი წლის წინ შევხვდით, დღეს სადავართ ამ პროექტის განხორციელების კუთხით. ორი წლის წინ, როდესაც ჩვენ შევხვდით, მაშინ იყო სრულიად სხვა სურათი სამართლებრივი თვალსაზრისით, დღეის მდგომარეობით ბევრი რამ შეცვლილი არის. დღეს ორი წლის წინაც და დღის მდგომარეობითაც პერიოდულ აქტივობებს ვეწევით, მაგალითისათვის შარშან სომხეთში ვიყავით ავიაშოუზე ჩვენ საკუთარი თვითფრინავით, ნუ აეროკლუბში ყავს ჩვენს ბაზაზე თუ მაულიემ 7 მაგალითად, რომლითაც გადავფრინდით, მიგვიწვიეს, საკმაოდ საინტერესო ღონისძიება იყო, ძალიან კარგად იყო ორგანიზებული, ჩვენთან გაკურებულები დავშით თუ რამდენი მონაწილე იყო, ცხადია ჩვენთან მანამდეც ქონდა სურვილი რომ იქნებ საქართველოსიც გავაკეთოთ ასეთი აქტივობა, იცით, ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი აქტივობების არსებობა იმისათვის რომ ჩვენ წამოვწიოთ ახალგაზრდა თაობა და ახალგაზრდა თაობას მივცეთ ახალი პერსპექტივა. Სომხეთის მაგალით მაჩვენა ჩვენს ვისწავლეთ რისი გაუმჯობესება შეიძლება როგორ შეგვიძლია დავნერგოთ საქართველოსში ასეთი აქტივობა უფრო მაღალ დონეზე. Amis și de conta cu garcoului ca și rebi ușual o ce uțhoel me gobreptan, mi toți sac ma od beuri contacti da gro, da am slăbi zgana loba și uțhora o ia clubeptan, măgălitat poloneci, aeroclub Varșavski, aris a seti romelic da hlubi. Iorgi, ce în sajte și orice partnere se gada o da și eu hebi. Cuen, rocur muaherhet, ro ese activurat mi pharit interesi investorii rebiscan, da, se sajte și orice partnere rebiscan. Ეცით სოციალურ მედია ძალიან დიდ როლს თამაშობს დღესდღეობით, გარდა ამისა, გამომდინარე იქიდან, რომ ქართული ავიაცია არ ვართ ძალიან ბევრი ავიატორი, ვინც ვთქვათ, იმდენი ვიყოთ, რომ ერთმანეთს არ ვიცნობდეთ, აქედან გამომდინარე ეს საზოგადოება, რაც საქართველოში ჩამოყალიბებული არის, ურთიერთდახმარების გზით, შევძელით, რომ ჯერ ერთი ერთმანეთში კონსოლიდაცია მოგვეხდინა და მეორე ის, რომ უბრალოდ მერაბი თქვა, ავდგეთ, წავიდეთ პოლონეთში, და წავედით პოლონეთში. და რამაც იმუშავა. Კი, ცხადია, ანუ
საქმე რაში, აი ცით, ანუ ყველა ავიატორი მსოფლიოში საკმაოდ გახსნილია, საკმაოდ უნდათ მეგობრობა. მით უმეტეს საქართველო არაერთხელ ვახსენებთ ხოლმე ამას. Ძალიან მიმზიდველი ტერიტორია არის უცხოელებისათვის, განსაკუთრებით ევროპელებისათვის, იმიტომ რომ თაგორიანი რაიონია, მათთვის ეს რელიეფი საინტერესოა. Ანუ ეს ძალიან ბევრ პერსპექტივას აჩენს. Აეროკლუბის საქმიანობაში მაგალითად თუნდაც შარშან ერთ-ერთი აქტივობა რაც ქონდა, ეს იყო დამოუკიდებლობის დღეს თან ქართული ავიაციის მიასე წლისთავი იყო და აქედან გამომდინარე უკვე ის ხელნაკეთი თვითფრინავი რომელზეც ვამბობდით რუსთაველის მოედანზე ყავდა გამოყვანილი აი აუარებელი რაოდენობა ხალხისა იყო მოსული ვისთანაც უშუალო კონტაქტი ჰქონდა და ამის შემდეგაც ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა ამ აქტივობებით ჩვენ ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ კარგად რო აუხსნათ საჰაერო კლუბის კონცეფცია რას თავაზობთ თქვენ პოტენციურ კლიენტებს თუ წევრებს ამ კლუბში გაწევრიანების თუ თქვათ მონაწილეობის მიღების სანაცვლოდ. Აეროკლუბი ზოგადად სოფლიოშიც ასე არის და ჩვენც ამ პრინციპით ხელმძღვანელობთ. ეს არის წევრობაზე დაფუძნებული ორგანიზაცია, სადაც ყველა წევრს აქვს იმის უფლება, რომ ისარგებლობს იმ მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, რაც ორგანიზაციას გააჩნია. საქართველოს შემთხვევაში ცხადი ახლა დენად დიდი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა ჯერჯერობით არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს დავეციოთ იმ ევროპულ კლუბებს, რომლებსაც უკვე ათეულობით წლის პრაქტიკა აქვს. ჩვენ შემთხვევაში ორი საჰაერო ხომალდი ადგილზე ყავს, ასევე არის ხელნაკეთი საჰაერო ხომალდები, რომლებიც ელოდება თავის რიგს, რომ აიწიოს საქართველოში და იფრინონ. და ამის გარდა კიდევ არის ის უშუალო ჩართულობა და შუამდგომლობა, რასაც აეროკლუბი ახორციელებს თუნდაც სახელმწიფოსთან მიმართებაში. ბევრი წვრილმანი არის მოსაგვარებელი იმისათვის, რომ ამუშავდეს საერთო დანიშნულების უშუალოდ რეკრეაციის მიმართულებით საერთო დანიშნულების ავიაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში ახალგაზრდების წამოწევის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ფაქტობრივად თუ ჩვენ შევძელით ახალი თაობის გაზრდა, ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული და მაღალკვალიფიციური კადრი, რომელიც შემდგომში უკვე ამ სექტორში დასაქმების პერსპექტივით. Ძალიან საინტერესო პროექტი გაქვთ ასე, რომელსაც ცოტა მოგვიანებით შევეხებით. თვითფრინავები ახსენა გიორგიმ, რომელიც უკვე ადგილზია და კლუბში უკვე თავის ფუნქციას ასრულებს. მე რა შენ როგორც ფრინავი ადამიანი, რომელიც არ ვიცი, მთელ მსოფლიო შემოიარე იმისათვის, რომ ეს პროექტი მიგეყვანა იქამდე, სადაც დღეს არის ამ პროექტის განვითარების ეტაპი. მოდი მოგვიყევი ამ თვითფინავების ტიპის შესახებ. რა ტიპის თვითფინავებით აპირებთ ამ კლუბში ოპერირებას და თუ არის კიდე ადამიანები, რომელსაც ყავს საკუთარი თვითფინავები და ასე უნდა მონაწილეობა ამაში? Პირველ რიგში ჩვენ შევისწავლეთ საქართველოს რელიეფი, რაც ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. შევისწავლეთ მეტეოროლოგიური პირობები საქართველოში და მაქედან გამომდინარე უკვე ჩვენ შევარჩიეთ სპეციალური საფრენი აპარატები. ეს არის მაგალითად ერთ-ერთი არის გიროკოპტერი, რაზეც მე დავფრინავ ევროპაში. ფაქტიურად ამ საჰაერო ხომალდზე მოღვაწეობ, ჩართული ვარ ამ საჰაერო ხომალდის წარმოებაში და ტესტირებებში. მეორე საჰაერო ხომალდი არის ესეთი ტიპი bushplane. ქართულად რომ ვთქვათ, მთაგორიან რელიეფზე, თვითფრინავი, რომელიც ოპერირებს მთაგორიან რელიეფებზე. ეს თვითფრინავები აპრობირებული არის ალიასკაზე და მგზავს რელიეფზე. ჩვენ ყავს ამ ეტაპზე ძირითადად bushplane-ები, რითიც ვახორციელებთ სხვადასხვა აქტივობებს. ერთ-ერთი აქტივობა არის ეს საერო ექსპედიციები. ასევე აეროკლუბი აქტიურად არის ჩართული სხვადასხვა საფრენი მოედნების მოძიებით, ასევე ძველ აეროდრომებზე ვჯდებით, რისი რესტავრაციაც აუცილებელი არის ჩემი აზრით და საჭირო არის სამომავლო განვითარებისთვის ავიაციის. ჩვენ აეროდრომებს შევეხეთ და თუ არის გადაწყვეტილი ძირითადი ბაზირების ადგილი სად იქნება თქვენი საჰაერო კლუბის? დღეს გვაქვს რამოდენიმე მიწის ნაკვეთზე მოლაპარაკებები ეკონომიკის სამინისტროსთან და უკვე შემდგომ ეტაპზე შემიძლიათ გაქცეთ კორექტული პასუხი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ აქტიურად მუშაობთ, გვაქვს რამოდენიმე ბაზა ასევე, მიტოვებული აეროდრომი, რომელიც უკვე საკუთრებაშიც არის განმოცემული. გვინდა რომ რამოდენიმე ან სხვადასხვა რეგიონში გავხსნათ ეს ჩვენი ლოკაციები და აეროკლუბის აეროპორტები და აეროდრომები. გარდა თქვენი, ვთქვათ, თქვენ საკუთარი თვითფინავებისა და ანუ შიგნით რომელიც არის ახლა, თუ არ გამოითქვა ადამიანების მხრიდან სურვილი, რომ
თქვენ კლუბში გაწევრიანდნენ და რაღაც ერთობლივი ძალებით შეძლოთ ამ კლუბის, ასე რომ ვთქვათ, რეკრუტირება ამ პროექტის? ვინაიდან საქართველო არის ძალიან პატარა ქვეყანა, თვითონ აი ევროპაში ან ბევრ ქვეყანაში სადაც მოღვაწეობ, იქაც კი ერიდებიან ძალიან გაშლას ამ თემის. ძირითადად რამოდენიმე აეროკლუბი არსებობს ევროპულ დიდ ქვეყნებშიც. საქართველო ვინაიდან პატარა ქვეყანა არის, მე ვფიქრობ, რომ ჯობია ვიმუშაოთ ერთგუნდად, ვიდრე ვიყოთ გაშლილები და გამოვიდეს ეს ყველაფერი, რატომღაც უხარისხო უფრო. De harisxi samaglebis miznit jobia rom ertad davdget da ertad gavavitarot aviatsia. Ras fikrobt, randomit mishnelovania sajaro sektoris chartuloba, tken chota khnis tsina aghnishnet ro damogdeblobisadmi mizunis dges kondat, ase ro tvkat tsarmodgenili ert-erti modeli tvitpinavis. Randomit monatsileobs amashshi sajaro sektori, imsats ro upro meti popularizatsia moaghdinot da tvkat ertobli ugonizebebi dagegmot am kutkhit. Șarșan condam la parakeba aeroportul Bizgartia Nebastan, sakmau țarmate bulați fata șoris, țalien na opierișe hotrebi conda, ciun șoris gaporm da urtirtana șonulubis memorandumiți, stored aeroportul Bizgartia Nebai o șuam dgomeli. În toal s-a zrisit rom, ezgonizieba, gangua horțelebina, tam uchide blubis dres. Cardami sa aseve conda, vacus, la parakebi. Chanișnul îl tăcu că obișnuit așteptăm o altă și concretul ei tehnicuri să cîte trebuie arismul să guare băi să cartul și mizgăușii aviașoiu și atare barogurți din aze vaccine. Dar ce heba schiasip e bistun dat sănsa agent o bistartua uki dure să domnișnul ovan ia mis magali tiarisisrom tlobit rodesat chain mușa obi timazerom. Sajaro interesit amoguetzi iada guetchune binarom espero ganuitare badi da perspectiulia. Amis შედეგად სწორედ შემდგომში უკვე იქამდე მივედით რომ სამოქალაქო ავიაციის სააგენტოსთანაც ორი წლის წინ დავიწყეთ, წელიწადნახევრის წინ დავიწყეთ მუშაობა და დღეის მდგომარეობით უკვე სამართლებრივი ჩარჩოთ შეიცვალა და რეგულირდება ზემსუბუქი ავიაცია სრულიად განსხვავებულად. ეს საკმაოდ ვრცელი თემა არის, ამაზე ვისაუბრებთ, ჯერ ამოუწუროთ ეს ბიზნეს მიმართულების საკითხები თქვენი აქტიურობის, იმიტომ რომ არაერთ პროექტს ახორციელებთ და ზუსტად მე მინდა რომ გადავიდე შემდეგ პროექტზე, რომელიც თქვენ გაქვთ საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით, ეს არის SkyCab-ის პროექტი, რომელიც არის სამომავლო, ეს უკვე არის იმის მიღმა, რასაც საჰაერო კლუბი ავიატორი ქვია. მოდი მოგვიყევით SkyCab-ის პროექტის შესახებ და პირველ რიგში რა არის ამ პროექტის მიზანი, რას მისცემს არა მარტო თქვენ კომპანიას, არამედ მთლიანად ქვეყანას და საავიაციო სფეროს? Diac, SkyCab-ი განსხვავებით აეროკლუბისგან არის ŠPS, სხვაობა არის მდგომარეობის იმაში, რომ აეროკლუბი ავიატორი არ არის მოგებაზე ორიენტირებული და აბსოლუტურად იმაზე არის მიზანმიმართული, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოკრიბოს სამოქალაქო ავიაციის გარშემო. Vinaidan ჩვენი წესდება გარკვეულ შეზღუდვებს აწესებს კომერციულ აქტივობებთან დაკავშირებით, გვაქვს კომპანია SkyCab-ი, რომელიც ჩართული არის დანარჩენ ყველა სხვა აქტივობაში. Მაგალითისათვის, თუ რამოდენიმე ადამიანმა გადაწყვიტა, ან ერთმა ადამიანმა გადაწყვიტა, რომ შეძინოს ზემსუბუქი საჰაერო ხომალდი, რაც საკმაოდ ხელმისაწვდომი აპარატებია დღეს მდგომარეობით, ფაქტობრივად ერთი ჩვეულებრივი მეორადი მანქანის ფასადად შეგიძლია იყიდოს ზემსუბუქი საჰაერო ხომალდი. Vins გადაწყვეტს ასეთი საჰაერო ხომალდის ყიდვას, ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი სახის შუამდგომლობა გაუწიოთ, თუნდაც აღრიცხვასთან დაკავშირებით, ჩამოყვანასთან დაკავშირებით, ლიცენზირებასთან დაკავშირებით და მსგავს აქტივობებში შეგვიძლია ჩავერთოთ. Ამასთან ჩვენ თანამშრომლობა გვაქვს უცხოურ პარტნიორებთან, ძირითადად ეს არის პოლონეთი, ასევე წელს ვიყავით ჩასულები ბრატისლავაში, სლოვაკეთში, სადაც ადგილობრივი ქარხანა მოვიდა ნახულეთ, მათთანაც გვაქვს ურთიერთობა და ასევე წლევანდელი გეგმა არის რომ დუბაის მიმართულებით წავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით რომ ევროპა იმდენად მაღალ კონკურენტული ადგილი არის, რომ ახლა სტატისტიკას როდესაც გადახედავთ ზემსუბუქი საჰაერო ხომალდების მწარმოებლები ერთი მეორეზე კოტრდება, იმიტომ რომ ახალს ბევრი ვერ სთავაზობს. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ფაქტობრივად ძალიან ბევრი მიმართულებით ინოვაციებზე ვართ ორიენტირებულები და მიგვაჩნია რომ უფრო აღმოსავლეთით გატანა ამ პროდუქციისა საკმაოდ კარგი იდეა არის. მაგალითისათვის აი მერაბმა რაც წამოწია, თუნდაც ის გიროკოპტერი, რაზეც მერაბი დაფრინავს, საკმაოდ
განსხვავებული მოდელია იმ მოდელებისაგან, რაც აქამდე ბაზარზე არსებობდა. Ფაქტობრივად ეს ახალი სიტყვა იყო ნათქვამი, როდესაც მწარმოებელმა ეს აპარატი შექმნა. Სლოვაკეთში რომ ვიყავით, მაგალითად, ცოტა ამაზე ტექნიკურ მახასიათებლებზე მერაბის უფრო შეუძლია რომ ისაუბროს. Ერთ-ერთი უნიკალური აპარატი არის და აი ამ მიმართულებით მუშაობთ ძირითადად, რომ ის რისთვისაც აეროკლუბი ისტრაფის ფაქტობრივად ის აპარატები საქართველოში ხომ არ არის და ჩვენ კი ვთავაზობთ მომხმარებელს რომ შესაძლებელია ამის აქ ყოლა და ფაქტობრივად ერთი მეორეს ეხმარება აეროკლუბი სკაიკებს და სკაიკები აეროკლუბს. ერთმანეთს ავსებს. Მერაბ, შენ უკვე წლებია დაფრინავ გიროკოპტერზე. Როდესაც მე შეკითხვა დავსვი სწორედ ვიგულისხმე მისი კონტრიბუციის შესახებ საქართველოს ავიაციო სფეროში. Იმიტომ რომ რეალურად ეს არის მომავლის მიმართულება, იმიტომ რომ ყველა ქვეყანა, მე ცოტა ხნის წინ ვიყავ, ცოტა ხნის რამდენიმე თვის წინ ლებურჟე საჰაერო შოუზე და ძირითადად მთელი საავიაციო სფერო ისწრაფის იმისკენ, რომ მაქსიმალურად გამარტივებული იყოს ადამიანების გადაყვანა ა პუნქტიდან ბ პუნქტში, ქალაქის შიგნით და ასე შემდეგ. Რა ფუნქციით შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს თვითფინავები თქვენი კომპანიის მეშვეობით, არა თქვენი კომპანიის მეშვეობით და რა ახალი პროდუქტი შეიძლება ქვეყანამ დადოს ამ პროდუქციის გამოყენების საფუძველზე? Მოდი დავიწყებ შარკით, ლაპარაკს. ჩვენ სლოვაკეთში ვიყავით, ესეთი კომპანია არის შარკ აერო, რომელიც ქმნის ყველაზე სწრაფ ზემსუბუქს აერო ხომალდებს. Მის სიჩქარე 400 კმ/სთ-ამდეა. Ეს ხომალდები გამოიყენება როგორც სამხედრო ფრინავების მოსამზადებლად, ასევე სამოქალაქო ფრინავების მოსამზადებლად, სპორტსმენი პილოტების მოსამზადებლად. Არის ძალიან მაღალხარისხიანი, პირადად გამოცადეთ, უძლებს ძალიან მაქსიმალურ გადატვირთვებს და არის, რაც მთავარია, უსაფრთხო. Უყენია ბალისტიკური პარაშუტი, თვითონ ფორმულა 1, რასაც იყენებს, იგივე სისტემა აქვს გამოყენებული, მოკლედ კაფსულაში ზიხარ, არის ძალიან უსაფრთხო. Რაც შეეხება გიროკოპტერს. Გიროკოპტერზე ამ წელს მომიწია პოლონეთის შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად მუშაობა ხანძრებზე. Ჩვენმა კომპანიამ, სკაიკებმა, დავგეგმეთ ეს ტრენინგი და ჩვენი სახსრებით გავიარეთ ხანძართან ბრძოლის ტრენინგი. Გიროკოპტერი აქტუალურად გამოიყენება ევროპაში ხანძართან ბრძოლაში, მეწყერთან ასევე ბრძოლაში. Თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი? Გიროკოპტერი ვინაიდან არის 600 კილოგრამი, მას არ შეუძლია ეგრეთ წოდებული წყლის ჩასმა, მაგრამ ახდენს პრევენციას. Რაც ჩვენ ნათლად დავინახეთ ევროპაში, პრევენცია მუშაობს. Ასევე მეწყერსაშიშ ზონებზე, ზვავსაშიშ ზონებზე. Მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის და საქართველოს რელიეფისთვის უნიკალური საჰაერო ხომალდია, ვინაიდან არის ბიუჯეტური და მისი ექსპლუატაცია ჯდება ვერტფრენთან შედარებით 20-ჯერ უფრო ნაკლებ. Გამოიყენება თუ არა ეს ტექნიკა ასევე სოფლის მეურნეობის მიზნებისთვის? Დიახ, გამოიყენება სოფლის მეურნეობის მიზნებისთვის. Უბრალოდ ევროსტანდარტი, დღევანდელი ევროსტანდარტი საავიაციო სამუშაოებს აღარ განიხილავს ამ შხამ ქიმიკატების გაფქვევას და უმეტეს ქვეყანაში უკვე იკრძალება. Ასე რომ ნენელა გადადიან შეზღუდვებზე, მაგაზე შემიძლიათ გაქცეთ ესეთი პასუხი. ეთილი, თქვენ გარდა იმისა, რომ თქვათ თვითფრინავების შემოყვანაზე მუშაობთ და ამის პოპულარიზაციაზე, ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია პროექტის თვალსაზრისით, როგორც არის საჰაერო სკოლის ტრენინგ ცენტრის გაკეთება სწორედ ამ ტიპის თვითფრინავებზე. მოდი მოგვიყევი, საიდან დაიბადა იმის იდეა, იმ თვალსაზრისით, რომ ეს აუცილებელია გასაკეთებლად იმისაც, რომ პროექტი განვითარდეს. Იცით როგორ დავიწყებ? თითქმის ერთი საუკუნით ჩამორჩენა გვაქვს. სამწუხარო რეალობა არის საქართველოს, იმიტომ რომ 2024 წლიდან ფაქტიურად ეხლა იბადება ეს ზემსუბუქი საჰაერო ხომალდები საქართველოში, რაც ევროპაში საუკუნის უკან იყო, ფაქტიურად 100 წლის უკან იყო ეს ყველაფერი. ვინაიდან ჩვენ რომ გადავხედეთ ამ ყველაფერს, ავიაცია არის სისხლით დაწერილი, მოგეხსენებათ სამწუხაროდ ძალიან ბევრი ჩვენი მეგობარი თუ ახლობელი შეეწირა ამ აქტივობებს, ასე რომ ნამდვილად არ მინდა რომ იგივე ვიხილო ჩემ ქვეყანაში, რაც ბევრი რაღაც ვიხილეთ, ეხლაც დავკარგეთ ძალიან ახლო ადამიანი, მოგახსენებათ საჰაერო ბუშტით, რომელიც სპორტულ მიზანს ემსახურებოდა და რეკორდი უნდა, რაც ძალიან დიდი პატივისცემა მინდა გამოხატო ბატონ რეზოს მიმართ და ხსოვნა იყოს. ჩვენ გადავწყვიტეთ გაგვეხსნა სკოლა,
Vinaidan, Sakartveloshi, Gaitsema, Mholot, licenția PPL-i, Esaris, Samuharulo, pilotis Mocmoba, da, CPL-i, anu CPL-i, comerciul pilotis Mocmoba. Rogurts, licenția Zemsupuki Saero Homolic, Esaris, eronul licenția Rats sa agentul Mamcels Danerga, Argaitsema. Amitom, gada, uscuitet, cât vii advele bine, momchmare blistuiesc, cartofele momchmare blistuiesc, dar așa algaz de blistuiesc, da găgușna școală, rata matar mulțiot, Europa scuada scuacu e gândit asta, da ikișeșt ala am profesiis. Am școlis găvulis chemdek, rășeșt zleblupa, zleva im adamienim svinț găvulis, im tucat certificat ikneva tu diplomi rom sătz găsem se școală, rom tucat aramar tot coin companie și aramet tucat sazvor găretat, da săknenda miigonșe spamise anșgoureba. Is normativul actii rats dainerga, ori atât sus de autrit lida nam documente mușaua medio de rogor smugaxenet, el zad nahevari, taitualis cineps imas rom, pact obriva cesulis barieri aviațiași, asak istual sa zrisitat sunt sirde, magaliti sa tu iste xumetit lida coșe sa zlevelia rom, adamian și ast aulo, tuit prin avis martua, da gasce, sem sub buki sahero, homaldis licenzia. Rats nici nu simas rom, srul slovani, rode sa zgahteba adamian, tkvat, sau vede sa aviația universității, da, mu indomarom, gahtes comerciului pilotis, mocmobism, plobeli. Masuk e gaacinia, sruli unarebi, mi s-a tu isrom sa hajero homaldi martos. Amastan, is normativului acti, rad, cu danergilia, შედარებით განსხვავებულ მოთხოვნებს აწესებს კურსანტის მიმართ და ის დოკუმენტი რაც გაიცემა ის სერტიფიკატი ფაქტობრივად აძლევს იმის საშუალებას ადამიანს რომ თავისუფლად იფრინოს საქართველოში ნებისმიერი საჰაერო ხომალდით რომლის მაქსიმალური ასაფრენი მასა არ აღემატება 500 კილოგრამს. Ну იქ ცხადია თავისი ნიუანსები არის როგორ რეგულირდება ეს მიმართულება, მაგრამ კიდევ მინდა ხაზი გაუსვა იმას რომ აი წეგან მერაბიმაც ახსენა Suez magaliti momqavs kholme rom rom gaprinde magalita Tbilisidan Batumshi faktobrivat nebismieri sashualo avtomobilze upro nakleb saqvavs da tsav am zemsubuki sahaero khomaldit vidre mankanit da tsavdi da tan chakhval daakhlobit 2.5-jer upro strafat amitom es sakmeot perspektivuli mimartuleba aris da tu adamians aqs imis suruli rom sheidzino sahaero khomaldi da kanakhortsilos aseti frenebi gaiumjobesos tavisi unarebi pilotirebisa shemdgomshi shekhedos tavis კარიერულ ზრდას საიტკენ უნდა რომ განავითაროს, ეს არის ძალიან კარგი პლატფორმა. ახლა ძალიან კარგი ფანჯარა გვაქვს ამისათვის. გიორგი, რამდენად არის დაინტერესება ახალგაზრდების მხრიდან ახსენერო საკმაოდ დაბალი ასაკიდან, პატარა ასაკიდან შეუძლია რომ ადამიანმა ვთქვათ შემოიტანოს განაცხადი და დაეუფლოს თვითფინავის მართვას. რამდენად არის ინტერესი იმ ახალგაზრდების მხრიდან, ვისაც უნდა ვთქვათ ამ პროფესიის დაუფლება? Interesi aris. Sakme imashia rom ჩაულებრივ ავიაცია დიტანხებთან არის ხოლმე დაკავშირებული, მით უმეტეს როდესაც სწავლას ეხება საქმე, იმიტომ რომ ზოგადად ყველა სხვა საჰაერო ხომალდი, როდესაც სერტიფიცირებაზე გვაქვს საუბარი, იმიტომ რომ ნებისმიერი საჰაერო ხომალდი, როდესაც მაგალითად მოყვარული პილოტის მოწმობის მისაღებად სწავლობთ, კომერციული პილოტის მოწმობის მისაღებად, სერტიფიცირებულია, ეს არის ევროსტანდარტი, რომელიც ჩვენთანაც დანერგილია უკვე ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ზემსუბუქ საჰაერო ხომალდზე გვაქვს საუბარი, იქ მოთხოვნები შედარებით უფრო შერბილებულია. შესაბამისად, თუნდაც ის ტექნიკური მომსახურების ნაწილი, რომელიც სერტიფიცირებულ ავიაციაში გვაქვს, ეს უკვე აძვირებს თვითღირებულებას სწავლებისა. ამიტომ ვახსენე, რომ შესვლის ბარიერი ზემსუბუქ საჰაერო ხომალდებთან მიმართებაში ბევრად უფრო დაბალია, საათობრივი მოთხოვნაც განსხვავებულია და ამასთან ტექნომსახურების ნაწილიც მიდგომებია სრულად განსხვავებული. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ გავუსვამ ამას ხაზს, რომ ეს მნიშვნელოვანია, რომ ეს მიმართულება განვითარდეს. ამის ხომ არ დამატებდი მე რა. ესეთი სტანდარტი არის ევროპაში და ჩვენც სემინარების სახით და ცნობიერების ამაღლების სახით დავიწყეთ ახალგაზრდებს გვინდა გავაცნოთ ეს ყველაფერი, რომ შეარინგი, ანუ რა არის შეარინგი, შეუძლია ხუთ ახალგაზრდას იყიდოს ერთი ზემსუბუქი საჰაერო ხომალდი, რაც ძალიან ამცირებს სამ ხარჯებს. ადვილი არის მოვლა, ადვილი არის შეძენა, ადვილი არის ფრენა. აი, თვით ფარტელემაყურებლებო, იმიტომ უნდა დაეუფლოთ ესეთ საინტერესო პროფესიას. ამავე დროს მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენს გადაცემაში მიმდინარეობს საქველმოქმედო აქცია პატარა გოგონას თაიას გადასარჩენა და ძალიან გთხოვთ და მოგიწოდებს უყველას, რომ მიიღოთ მონაწილეობა და თუნდაც მცირედით დაეხმაროთ ამ ადამიანს სიცოცხლის გადარჩენაში. გიორგი, ჩვენ საკანონმდებლო ბაზა ვახსენეთ, რაც საკმაოდ სიახლეა. მე პირველ რიგში მაინტერესებს ზემსუბუქი საჰაერო ხომალდების
შესახებ რეგულაცია. Ეს გამომდინარეობს ქვეყნის პოლიტიკიდან, თუ ეს იყო ასევე გარკვეულწილად ვალდებულება ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე? Ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებასთან ამ დოკუმენტს კავშირი არ აქვს. Ეს იყო სუფთა ის საჯარო ინტერესი, რაც წამოვიდა სახელმწიფოს მიმართულებით. Ჩვენ შევძელით კონსოლიდაცია მოახდინეთ დაახლოებით 50-მდე პირისა, როდესაც ერთობლივი განცხადებით შევედით. Ამ 50 პირიდან 6 თუ 7 იყო საკმაოდ ისეთი დიდი კომპანია, რომელიც საქართველოში ოპერირებს და საჰაერო ხომალდების ექსპლუატანტის ლიცენზიებიც გააჩნიათ. ერთობლივი ძალებით ჩვენ შევძელით და ამაში საკმაოდ დიდი წვლილი მიუძღვის, რაც მართალია, მართლა დიდი შრომა იქნა ჩადებული სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მხრივ. Ჩვენი პირველი განაცხადი სწორედ აქედან გამომდინარე იყო, რომ თუნდაც ის ბორტები, რომლებიც დაფრინავენ ევროპაში, არ ხვდება სერტიფიცირების სფეროში. Მოდი უკეთესად განვარტავ რას გულისხმობ. ევროპაში არსებული რეგულაციების მიხედვით სერტიფიცირებული უნდა იყოს ნებისმიერი საჰაერო ხომალდი, რომელიც 600 კილოგრამს აღემატება მაქსიმალური ასაფრენი წონით. ხოლო ნებისმიერი სხვა ბორტი, რომელიც ამ წონით კატეგორიის დაბლა ხვდება, ფაქტობრივად ხვდება ეროვნული რეგულირების ფარგლებში. ჩვენ მსგავსი რეგულირება არ ქონდა დაწესებული. შესაბამისად, აბსოლუტურად ყველა აპარატი, ის აპარატებიც, რომლებიც ზემსუბუქები არის ევროპაში და უკვე ათეულობით წლებია დაფრინავენ, ჩვენ შემთხვევაში რეგულირდებოდა როგორც სერტიფიცირებული ავიაცია, რაც ცალსახად იწვევდა გაძვირებას სერვისისა და გარდა ამისა ასევე აღსანიშნავია ერთი სამართლებრივი ნიუანსი, რომ იმისათვის, რომ საჰაერო ხომალდი საქართველოში რეგისტრირებული იქნას, მას უნდა გააჩნდეს ტიპის სერტიფიკატი. ეს არის ის დოკუმენტი, რომელსაც სახელმწიფო გამოსცემს, რომ აღიაროს, რომ მართლაც ის ხომალდი, რომელიც წარმოებელმა აწარმოა, შეესაბამება იმ ნორმებს და იმ მოთხოვნებს, რაც კანონმდებლობაშია ჩადებული, თუნდაც უსაფრთხოების მხრივ. Და ვინაიდან ასეთი ზემსუბუქი საჰაერო ხომალდები ხშირად მცირე საწარმოებში არის ხოლმე აწყობილი, ან თუნდაც რომელიმე ინჟინერმა თქვა სახლში აწყო, მათ არანაირი სერტიფიცირება არ გააჩნიათ. შესაბამისად, როგორღაც უნდა მომხდარიყო ამის რეგულირება. ზემსუბუქი საჰაერო ხომალდები უმეტეს შემთხვევაში, ვიტყოდი უფრო ალბათ აბსოლუტურად უმეტეს შემთხვევაში, არასერტიფიცირებული საჰაერო ხომალდებია. ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათზე ფრენა უსაფრთხო არ არის, უბრალოდ განსხვავებული მოთხოვნები წესდება ასეთი საჰაერო ხომალდების მიმართ. Და მოექცა საკანონმდებლო ჩარჩოებში. Მაგრამ მე როგორც ვიცი, გარკვეული გამოწვევები მაინც რჩება მცირე ავიაციის და განსაკუთრებით ზემსუბუქი ხომალდების განვითარების კუთხით. მოდი ამ კითხვასაც შევეხოთ, რა გამოწვევები არის იმისაც, რომ უკეთესი შედეგი დადოთ სუფთა, ვთქვათ, სფეროს განვითარების თვალსაზრისით. ერთ-ერთი მიმართულება, რაზეც აქტიურად ვმუშაობთ, ეს არის კვლავ იმ საფასურების შემცირება, რაც არის ფაქტობრივად კანონმდებლის ჩავარდნა მოცემულ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნორმატიული აქტები ვერ გვირეგულირებს ყველაფერს. მაგალითისათვის ვიტყვი, ეს არის მესამე პირთა წინაშე პასუხისმგებლობის დაზღვევა. იმისათვის, რომ პირმა უსაფრთხო თიფრინოს საჰაერო ხომალდზე, მას უნდა გააჩნდეს მესამე პირთა წინაშე დაზღვევა. ევრორეგულაცია, რომელიც გვავალდებულებს, რომ მსგავსი დაზღვევა გაგვაჩნდეს, მორგებულია ევროპულ ბაზარზე. ევროპულ ბაზარზე ძალიან დიდი რაოდენობა ზემსუბუქი საჰაერო ხომალდებისა დაფრინავს. დაზღვევის მსგავსი პაკეტი ძალიან განვითარებულია და ევროპული სადაზღვევო კომპანიები აქტიურად მუშაობენ მსგავს დაზღვევებზე და წლიური დაზღვევა ძალიანია, ფიჯდება, ხოლო საქართველოში, ვინაიდან არ არსებობს, თქვათ, რაღაც რაოდენობა ასეთი საჰაერო ხომალდებისა, რომლებიც ერთიანდება და საქართველოში არ არსებობს სადაზღვევო პროდუქტი ამ მიმართულებით, ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, იმიტომ რომ ამაზე არის სამუშაო. ცხადია, დიახ, იმიტომ რომ თუნდაც ერთი რეგულაცია გვავალდებულებს, რომ ეს დაზღვევა კონდეს კონკრეტული ლიმიტებით, რაც საკმაოდ მაღალი ლიმიტებია, მეორე მხრივ დაზღვევის შესახებ კანონი საქართველოს ავალდებულებს, რომ დაზღვევა მხოლოდ საქართველოში უნდა იქნას შეძენილი, რაც არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ევროპული ბაზრიდან დავაზღვიოთ და აქ ჩავარდეთ. ამ თემას ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალს და თქვენ კიდე მოგიწვევთ ჩვენს გადაცემაში და ვისაუბრებთ კვლავ და კვლავ ცირი ავიაციას და ზემსუბუქ ხომალდების გან თარებაზე, რა ძალიან საინტერესოა. თქვენ ძალიან კარგი ტემპებით მიდიხარ და მე მინდა წარმატება გისურვოთ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობისთვის.